გადაცემას წარმოგიდგენთ ლიდერქარდი. სამჯერ ჩამოვარდება ძლი, აი ჰავა და ის არის, უნდა მიწოდეს და მოწყვიტოს ეს ვაშლი, ნუ ნამდვილი არ არის. მე ნამდვილი, უცე მიწა გაიხსნება, დრაკონი ამოვარდება და ამოაჭრ შეძა ჩავა ისე მიწაში. ეს ხეზე დარჩება იყურა. ეს რა იყო და გაიხსნება მიწა ის უჩხული ამოდა. ანტონო უკა იყო ბრალი. დაევალა. ყოველ პარასკევს. მხოლოდ კომედი ჯგუფის YouTube-ზე.